აჭარის მთავრობის ხდომა ჯანდაცვის სამინისტროს 10-თვიანი ანგარიშით გაიხსნა. მინისტრის მიერ წარმოდგენილი ანგარიშის მიხედვით ჯანმრთელობის დაცვის პროგრამებით 7,429 მოქალაქე მისარგებლა, რისთვისაც 9 მილიონიანი საერთო ბიუჯეტიდან 6 მილიონი ლარი დაიხარჯა. განათლების მინისტრმა კი საკითხი გრანტების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანაზე დააყენა. გიორგი თავამაშვილის განცხადებით, კანონში აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა ნახსენები არ არის და რეგიონს ხელოვანებისა და სტუდენტების გრანტების გასაცემად სამართლებრივი ნორმა სჭირდება. გამარტივებული შესყიდვების საშუალებით მომსახურების შეძენის საკითხი დააყენა მთავრობის სამჯდომარის წინაშე საგზაო დეპარტამენტის ხელმძღვანელმა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა. საწვავის შეძენაზე ზაურ ფუტკარაძემ ნებართვა იმ გარემოების გათვალისწინებით მიიღო, რომ ტენდერში გამარჯვებული კომპანია ლუკოილს მაღალმთიან აჭარაში ფილიალი არ გააჩნია. გიორგი რომანაძის უწყებას კი დაჩქარებული წესით შესყიდვის უფლება იმ სპეცტექნიკის ნაწილის შესაძენად მიეცა, რომელიც წიქის დროს დაზიანდა. საკმაოდ დროში გაწეული პროცედურა არის, სადღაც ერთვემდება და ჭირდება. აქედან გამომდინარე, რომ თქვა შეფერხება არ ყოფილიყო იგივე გზების გაწმენდაზე, იგივე თოვლისაფარისგან, მეწყერისგან თუ სხვა. ჩვენ ამიტომ მივმართებთ მთავრობის თავმჯდომარეს, რომ ეცანება, რომ გამარტივებული წესი შეგვეძინა 20,000 ლარის ღირებულების სათადარიგო ნაწილები. ერთი მანქანა ყავს ხულოში, ერთი შუახევში, სადღაც ორი თვის განმავლობაში იქნება 300 ლიტრა საწვავი და თუ ამ მანქანებმა ყოველდღიურად იმოძრავეს ბათუმში ან ხელვეჩაურში საწვავის შესასმელად, ფაქტიურად გზაში დაიხარჯება ეს საწვავი. და ამიტომ ვითხოვეთ გამარტივებული სულ არის 1,000 ლარის საწვავი, რომ მოხდეს შესაბამისად სხვა ბენზინგასამართლა სადგურთან გაფორმება გამარტივებული ხელშეკრულების და შევისყიდოთ საწვავი. კანონს გრანტების შესახებ ეგეთ საქართველოს ორგანული კანონი არის და სამწუხაროდ ამ კანონში არ ფიგურირებს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა. Ну, არც აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა. ასე რომ ჩვენ ვითხოვთ, რომ შევიდეს შესწორება კანონში და დაფიქსირდეს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა, რაც მოგცემს ჩვენს სამართლებრივ საშუალებას, რომ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკამ გასცეს მთავრობამ გრანტები. ჩვენ გავხსნით, მაგრამ გრანტის თვითონ საკითხი, რომ იყოს სამართლებრივად სწორად, ანუ შეესამებოდეს ყველაფერს, ანუ ჩვენ არ გვინდა მაგამენს 62-ს ან სოციალური დახმარება ან კიდევ რაღაც სხვა ცნება. ჯობია ყველაფერს ერქოს თავისუფლება. 7000 მეტმა პაციენტმა მიიღო დამატებითი სამედიცინო მომსახურება იმ პროგრამებთან ერთად, რაც ხორციელდება საქართველოს ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს მიერ. აქედან სადღაც 3000 მეტი პაციენტი, რომელსაც მიიღო სტაციონარული მკურნალობა, დანარჩენი პაციენტები არიან, ვინც მიიღო სამედიცინო რეაბილიტაცია, სადაც ერთადად ბავშვები და მიიღო სოციალური დახმარება 1000-მდე ადამიანმა. პროგრამები ყველა მიმდინარეობს შეუფერხებლად, არ გვაქვს ფინანსური პრობლემები.